გამარჯობა. დღეს თქვენი ლექციაზე ვისაუბრებთ ქალთა ლიდერობის შესახებ, ანუ ქალების ლიდერობის საკითხში, რამდენად არიან ქალთა შესახებ, რამდენად არის კულება მოცემული, რითი განსხვავდება ქალის ლიდერობის სტილი მამაკაცის ლიდერობის სტილისაგან, და ასევე ვისაუბრებთ ისეთი ტერმინის შესახებ, როგორიც არის მინისჭერი, და განვიხილავთ მთავარ განსხვავებებს ქალის და მამაკაცის ლიდერობის სტილის შესახებ. საერთოდ, ქალთა ლიდერობას ყურადღება მიექცა 90-70-იანი წლების წლებიდან და მოექცა ბევრი მკვლევარის ყურადღების ცენტრში. ზოგადი დასკვნები, რაც აი ამ ჩატარებული კვლევებიდან შეიძლება გამოვიტანოთ, არის ის, რომ ქალები მამაკაცებს სჭარბობენ დემოკრატიული ან მონაწილეობითი ლიდერობის სტილების გამოყენებაში და უფრო ხშირად იყენებენ ტრანსფორმაციული ლიდერობის და პროპორციული დაჯილდოების ქცევებს. ანუ ისინი უფრო მეტად არიან ვიდრე ლიდერობის იმ სტილების გამოყენებასთან, რომელიც ასოცირდება ლიდერობის ეფექტიანი ლიდერობის თანამედროვე ცნებებთან. თუმცა ქალ ლიდერების პოზიციებთან დაკავშირებით, რომელსაც ისინი იყავებენ თავიანთ ორგანიზაციებში, არის ესეთი დამახასიათებელი ტერმინი მინისჭერი. რას ნიშნავს მინისჭერი? ანუ ეს გამოთქმა ეკუთვნის Wall Street-ის ჟურნალისტებს, Wall Street Journal-ის ჟურნალისტ რეპორტიორს, რომელმაც გამოიყენა ეს ტერმინი პირველად 1996 წელს. მათ მიერ დაბეჭდა სტატიაში კორპორაციის ქალი. მინისჭერი ნიშნავს იმას, რომ ქალებს უშვებენ, ქალბატონებს უშვებენ სამდელო პოზიციებზე, მაგრამ რაღაც გარკვეული იერარქიული კიპის ზევით უკვე არსებობს რაღაც გამჭვირვალე ბარიერი, რომლის ზევითაც უკვე ქალბატონების რიცხვი დრამატულად კლებულობს. სწორედ ამ ფენომენს უწოდებენ მინისჭერს, რომელიც თვალით შეუმჩნეველია, მაგრამ რეალურად ალბათ ბევრ ქალბატონს უგრძნია ამ მინისჭერის არსებობა რეალურ ორგანიზაციაში, მისი კარიერული გზის განვლის დროს. ერთ-ორი სიტყვით მოდით მიმოვიხილოთ მთავარი განსხვავებები, რაც გამოიკვეთა მამაკაცის და ქალის ლიდერობის სტილებს შორის განსხვავებაში. როგორც კვლევების უმეტესობა ჩვენებს, კაცი ლიდერებისთვის დამახასიათებელი არის უფრო ამოცანაზე ორიენტირებულობა. მაშინ, როდესაც ქალმა ლიდერებმა აჩვენეს, რომ ისინი უფრო მეტად არიან გუნდური მოთამაშეები. მამაკაცები უფრო ავტოკრატულ ლიდერობის სტილს იყენებენ უფრო ხშირად, ხოლო ქალები უფრო ხშირად მიმართავენ დემოკრატიულ ლიდერობის სტილს. მეთოდებს, რომელსაც იყენებენ ქალები მამაკაცები, ეს არის უფრო ბრძანება და კონტროლი, და ქალები იყენებენ უფრო ტრანსფორმაციული ლიდერობის სტილს. მამაკაცები უფრო მეტად არიან დასჯისადმი ორიენტირებულები, ხოლო ქალბატონი ლიდერები, ქალი ლიდერები არიან უფრო დაჯილდოებისადმი ორიენტირებულები. მცირე სტატისტიკა მინდა მოვიყვანო ამასთან დაკავშირებით, თუ ვთქვათ საზოგადოების ზოგიერთ ქვეყანაში როგორ არის მდგომარეობა ქალი ლიდერების მხრივ. ანუ ესეთი პირამიდის სახით რომ წარმოვიდგინოთ ეს თანაფარდობები, ყველაზე დიდი რაოდენობა ქალების 57.5% ქალების არის, ვინც მოიპოვა ბაკალავრის ხარისხი.
ამერიკის სამუშაო ძალაში, შეერთებული შტატების ელაპარაკი, 46% დაახლოებით შეადგენს ამერიკის სამუშაო ძალის, 46% არის წარმოადგენენ ქალბატონები. 50% დაახლოებით არიან ქალები სამენეჯერო და პროფესიონალურ პოზიციებზე. აი, სწორედ აქ შეინიშნება ის ნიშნები, რომელიც არსებობს და უფრო ზემოთ აღარ აძლევს საშუალებას ქალბატონებს, რომ მეტი რაოდენობით ავიდნენ. შემდეგ ქალები ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესში წარმოადგენენ, შეადგენენ 15%, ხოლო ქალები უმაღლესი ტიტულებით არიან 7.9%, ხოლო როგორც აღმასრულებელი დირექტორების როლში ქალბატონების მხოლოდ 2% გვევლინება. თქვენს ალბათ ნათელია, ხომ უკვე ეს როგორ მცირდება და მცირდება ქალების რიცხვი, რაც უფრო მაღლა ავდივართ ამ მინისტერის, მაღლა რამდენადაც უფრო მეტად ავდივართ.